საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის ახალი შენობა და რაც მთავარია, ის ლაბორატორიები, რომლებიც ამ შენობაში დგას, არის უაღრესად მნიშვნელოვანი შინაგან საქმეთა სამინისტროს სრულფასოვანი ფუნქციონირებისთვის და რაც მთავარია, საგამოძიებო კომპონენტის ეფექტურად წარმართვისთვის. დღეს ეს ლაბორატორია პასუხობს თანამედროვე მოთხოვნების ყველაზე უახლეს გამოწვევებს. ეს ლაბორატორია აძლევს ჩვენს პოლიციელებს, ჩვენს გამომძიებლებს საშუალებას, რომ ეფექტურად შეასრულონ თავისი მოვალეობა. აქ არის სრულიად თანამედროვე უახლესი ლაბორატორიები, რომლებიც ჩვენ ადრე არ ქონდა, დნმ-დან დაწყებული, ბალისტიკით დამთავრებული და კიდე ბევრი. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ თელმა გუნდმა ძალიან ეფექტურად იმუშავა და ეს ყველაფერი გაკეთდა ერთ წელიწადში. მე მინდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, თითოეულ პოლიციელს და რაც მთავარია, კრიმინალისტიკის დეპარტამენტს მიულოცო. ისინი უკვე რამოდენიმე დღეა ოპერირებენ ამ შესანიშნავ გარემოში და უსურვო წარმატებებს. ჩვენ ნახეთ სულ ახალი შენობა, რაც აშენდა გარემო და ახალი აპარატურა, ახალი პროგრამები. ეს წარმოვიდგინეთ, რომ თითქმის ამის 20%-ში იყო ეს განთავსებული ძალიან ცუდ პირობებში აქამდე. თოთ ეს წელიწადში მოხერხდა ამის აშენება, აპარატურის შემოტანა და ახლობით 19-20 მართულება საექსპერტო კრიმინალისტიკის მიმართულები და ახლა დაემატა კიდე დნმ-ის კვლევის ჯგუფი, განყოფილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ბატონმა პრემიერმა აღნიშნა ხაზი გაუსვა გამოძიებისთვის. 21 საუკუნეში ერთ-ერთი უტყუარი მტკიცებულებაა წარსადგენად სასამართლოში და ორგანოებში, რათა დაუმტკიცდეს ის დანაშაული, ადგილზე ამოღებული დანაშაულის ადგილიდან. მე მინდა წარმატებები უსურვო ჩვენს თანამშრომლებს და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე არ გავჩერდებით, კიდევ ვისტებით, რომ ახალი პროგრამები, ახალი აპარატურა შემოვიტანოთ და ფუტი წავიდეთ და დაუხვეწოთ.